Dude, we just want you to stop spending your well-earned money on stupid roulettes with questionable prizes. So we have an offer for you. Download Go Cases, complete simple tasks on your phone during free time, and get amazing skins absolutely for free. What? Absolutely for free? Exactly, mate. Use promo code CSGO1 and open the first case straight away. Mogę ჩემბორდ გულობა ყურებლებო დღეს მეწარმოგეთ CS:GO-ს ჩელოსან ერთად ბიჭები. გამარჯობა ბიჭობა. აა, ჰელო ბიჭობა. აა. შორტი როგი? ეიზი. აა, ოჰო. შორტიო. იგერთი? ვაი, მე ირაკ. უხარ შენ დო. ოი, მე კიბები. საღორ, საღორ. უხარ შენ დოუნდობელი. საღორ. ბიჭო, რაღაც ისროლეს. დერბენ. გრანეიტი გამორდა შენ. ნეიდის. ჩიქსახეში ბიჭო. აა, მაგ ვერ დავინახ ცოტა ხანი ვერაფერი და შეროს. წავიგრა შორტი ჩელები და. მიდი, ხო. ნეიდი რამე შევაგო. კაი ლონგზე დავაგდე მოლოტო. ერას მოვდი. ისე ვისი არიან ჩელო. ვაიმე. ვაი, ვერ საკეთე. რა ვაიბე? რა საკეთე? ვიმე დო ხელი. აი, საიღე, ნოჩკი. აიღე, ნოჩკი. არ მინდა რა. საუ. ამის დაგიჭირე, შენ მეტყობა ნაიდი გა. ლაურეების თამაში. ინა მაკათი. აჰა, მაკათი. მაკათია, აკათია. მე კომპრებო და ლაიქი და კომენტარი. ხო, მაგას ასწავი, ინსტაგრამი გავაკეთე. ჩემ. როში შევედი. ხო, ასწავი, ინსტაგრამი გავაკეთე. და ვისაც სრული გექნებათ გადმოიარეთ. იმენა ინსტაგრამი არის, იმენა კაი. ფოლოვი მისცხეთ რამე, პიმპამ. მადლობელი დაგჭებით. აა, კი, მეგობრო, უცხოდ. აპარტამენტში რა მათმაიცია? საიტი ერთ ჩელო. არადო, თავი დავინახე, მაგრამ აღარ ეს. აუ, ეს საუბარია. აქ ნახე რა ფლეში ვიცი, რა გქონდა? ნახე რა ფლეში ვიცი? Flashbang out. ბადო. ეგრო სახეში. გეფლეშავა ახლა იგაში. ოი, იმე შეგენაცვალე? ტაპატაძე ვარ. ოპა, იმე დო, ხელი ხوار მიდი. არა, აი გიჟი, აი პატი ცემული ჩელო, არის გიჟი მეგობრებო. გავქნა რა. მე მოთხი ვიძღონა. ვაი, მე სნაიპერი გიხვეწები. აა, გინდა უი, მე შემაგულო ჩემი. ბიჭო, მაიცადე. შემიძლია, შემიძლია სნაიპერი. სნაიპერი. და ყოველ დაჭაცმა. ბოჟე მოი რა. აი, შოტი. გაში, გარტმული აქვს ჩელო. ოკეი, შენ მეძიო. გარტმული აქვს, აი მე რა, 82. საპარტამატები. რა დროს გამომიპიკაჩ. უი, უი, უი. 82 აქვს დაკლებული. ასე რომ შენ ერთი ლონგია, ერთი შორტია. მადარი, ორი მადარი სლონგი. საღო, სმოუკი. მოტოცი, მოტოზე, მოტოზე. ოზლაშვილი წამი. მე ნაკლი მოთამაშე ხარ, რომ მოსავიყო. მოსაკეთები მე დო. აი, ჩემი რა გაიტო, რა ფორო. ვაიმე, ვაიმე სნაიპერი წავიდე. რა ფოროტი ხარ ჩემ. აი, გემოთხი არ გინდა? ა კალაშა დაფუჭე. რა ბოროტი ხარ ყოველთვის. ე გავიდე ხო მოტოზე რო ადიოდა ბიჭო. აი გაჭედა კიდე. ო, ფრიზები, ფრიზები აქვს CS:GO-ს დაიწყო. დენის სასული. აპარჩი ვარ მე ჩელო. აკეთებ იმენ და მეც აპარჩი. ცოხან, ცოხან დაველოდო გინა. მეც მეცები მეცი. მიაკედან გასგული. ეს ერთი? გინაცვალ. ესა და მეორე, ეს უშუალო კემპენობს ახლა. მეც ვინა მოიცე იყავი მან და გაგიფლეშებ და გადი. მიდი. იმ ფლეშ დაგი. ვიდია.
Moj nejde. Granate. Pičo, rád to vyšlo. Au, Irak, kde se nechá, dá mu nevde vyjen, čo je nechá. Četr? No. Si, ano, ichla, virusy má, oksma, četí, ano. Půj, čemu ti glíka tam jde? Bibliotekář, kde má vítr, má rád. Jsi arušená. Vám flechem sajde? Sajdia. Sadga jíca. Oj, mě, čo kuzurňa! Sabol! Sabol! Sadi, hoši mal. Nuli teksi, jo, jichle na chybí, čo. Au, Irak, jes, uke sazi zhroba. Jes, uke agar můj to jsme, Irak. Jes, mi kde pčerlo. A, ty kde? Jes, uke sazi do... Ej, au, pinda. Ara. Okej. Ara, mi gobro, jes, jim sachorib, sami je ta skuta s likes minimum. Da, jste grabs da followe, bas, hoši jelo. Aucki, jes. Čo je nízetí momente, by šiok mejte chák, to im sa chúros, mart, dáme gobre. A sa vidíkeme, či rozíš tak grávi, si vďabí, roj, co teď. Im sa chúros. Tak gad mogu jaret, a učí lebrat, rá, dajme, followy mok, chrét. Kalori chrét. Uaj, me ga mok, ue, me. Erd ki besta náme, guen, čau, kdo nejdi? Uj, jarda var. Erd piti jar. Piti jar, ki. Vajme, ostao ričelo. Kao vas sazi zhred sastavi, pičo. Vajme. Kao vas sazi zhred sastavi, pičo. Aura boroti charuna musovi, chodim. Kaj, mojčade, vyhadao ti. A pepero ca ich umirakali. Oj! Inda flashy. Sao, nice! Oj, tak nie da się! Grenady tam cimas! Inda słychata od... Smoky da ragace! Tople to! Aj, Irak! Aj! Ram, rark, rarazek, a kile wychodzicza! Oj, mi to wytkiwowicz! Aura, nagelicha! Echla, pirveli heli, bude echla pirveli heli, bude zeusebi. Zeusebi, ara, uvečo je. Bude zeusebi tam, taro tez heli, gina. Bude bazari, ara. Ipi krev. Vás, var, tragina, tura mi je mi čija ikneva. Au, rav, ten fleši gaj, vičo. Čem tam sem šudi? Šentan adi, nini. Lenta. Kelo, čem da bo kraj su, na musom iho! Vajme, vajme! Arra! Pičo, rasa! Vajme! Sahol, majic homo kali, ragina, sahol. Istan mi kurem, da ropletav, da pičo! Arra ušos, arra ušos, arra ušos. O, čem? Oj, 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 rasa kete bíjdo. Shorty. Okej, melom gzor, mal... Egen, jertadí vlijan, bíčo. Aram gonie, cal, cal, pej. Arra, bíčo, moji chete, smoke show, ich aby to. Echla bure. Echla bure. Izmos. Afuka me to vzere. Ikreba kamo rašos, mi da rombo uko. Longi. Arra, longi, jár. Ukan, longi. Malna? Go. Arra, orribi jaki. Auk, aj. Ese je zahor mojí. Arra, apartameči. Arra, apartameči unda da uvelo, duma, te. Auk, ide unda. Caudi, apartam. Žeš tno. Caudi, apartam. Čara, mi apartameči ukem, prosím. Please, withdraw. Ha
აპარტამენტში კემპერო. არა, მათ ირაკ ზეუსებით უნდა მოუკუთხადაო. იმენო უეჩო. ირაკლი არა. ჩოქშია. მაგრამ? ხო. აი, უესბით მოყარებ, ჯა AK ქონდა გადამრიოთ. ბიჭო, სად არის ხალხი? აქ არა. აპარტამენტში ხო არა? აქ არ ჩემთან არის, ჩემთან არის. მოიცი, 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 მოდიარ, მოდიარ, მოდიარ. მანდარი. არ მოგდე, არ მოგდე. მიდი, მიდი ჩემი. სახონ, yes. სახონ, სახონ. აი, მე ცუდა. სახონ. კაი, ხო რა კაი მომენტზე გამოხვედი, ბიჭო, რა კაი მომენტზე გამოხვედი. რაც თქვით ეგ იყო, ზეუსები მოვიდეთ. დო, სახო, რა კაი მომენტზე გამოხვედი. შევასრულეთ ჩვენი სიტყვა, მეგობრებო, ჩაულებით. მოკლედ ბიჭები, ამით დაგემშვიდობები. თუ მოგიწონებათ, და ლაიქე და კომენტარი და შეხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით. კარგად. ნახვამდის, ის DMG იყო.